სიყვარულის გაკვეთილები გორში საერთაშორისო დოკუმენტური ფილმების მინი ფესტივალი გუშინ გორის კულტურისა და დასვენების პარკ ახალბახში მალგორჟეტა გოლიშევსკასა და კატარჟინა მატეიას ფილმის პრემიერით გაიხსნა. სინოდოკის ფარგლებში ხუთდღიანი კინოჩვენებები გორში უკვე მეორედ იმართება. ფილმის ჩვენება წელს პანდემიის გათვალისწინებით ღია ცისქვეშ მოწყო. კულტურულ ღონისძიებას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, ღონისძიების ორგანიზატორები და კინომოყვარულთა საზოგადოება ესწრებოდა. Imarta Goris Mini Festival, les Sukuaris Meore Gamosheva, Sharshani Kozalian Grandios Lumagrat Els, Ekinangam Dinarum Realuba Sheiswala, Gaimarta, Gare Cheneba, Tadazalian Berimapurebeli, Kodavachunet, Poloneli, Regisorebis, Katarzyna Gulievskada, Margozata Matieskas, Pilmi, Sikuarus Gagotilebi, Esaris, Paktiura, Soplio, Premiera Gorshi, Es Tbilisinedok Tbilisis Pilmia, Romelis Gorshi Gamoshi, Timitromes Premiera Guino da Zaliero Goris. Მაყურებელს ენახა. ყოველდღიურად გამართება ახალი ფილმების ჩვენება და დარწმუნებული ვარ, რომ გორის მაყურებელი ძალიან ისიამოვნებს ამ ფესტივალით. გავხსენით გორის მინი ფესტივალი, რომელიც არის საერთაშორისო დოკუმენტური ფილმების ფესტივალი და უკვე მეორე წელია რაც მიმდინარეობს გორის მუნიციპალიტეტში. ფესტივალის ორგანიზატორი არის ჩვენი ორგანიზაცია ახალგაზრდა მკვლევართა და ანალიტიკოსთა გაერთიანება და ფესტივალზე ჩამოტანილი გვაქვს სხვადასხვა როგორც საერთაშორისო ფილმები, ასევე ქართული დოკუმენტარული ნამუშევრები. გვაქვს სამი სექცია, საბავშვო სექცია, ქართული სექცია და უცხოური სექცია და მინდა უთხრა მაყურებელს, რომ ქართულ სექციაზე იქნებიან რეჟისორებიც, რომლებიც ფილმის ჩვენების შემდგომ გამართავენ დისკუსიას მაყურებელთან და დამსწრე მაყურებელს შეეძლება დაუსვას საინტერესო შეკითხვა ფილმის თემატიკიდან გამომდინარე რეჟისორს და ქონდეს უშუალო დიალოგი რეჟისორთან. Фестивалი ხორციელდება Noosfera Foundation-ის და Синодок Тбилисис დაფინანსებით და ასევე ჩვენი მხარდაჭერა არის გორის მუნიციპალიტეტის მერია. ზოგადად მინი ფესტივალების განხორციელება ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონში, იმიტომ რომ რეგიონები როგორც წესი ნაკლებად არიან ხოლმე განებიურებული მსგავსი ტიპის აქტივობებით, მithumetes თუ ეს არის კულტურული აქტივობა. დღეს გამართა სინეტო გორის მინი ფესტივალის გახსნის ოფიციალური ცერემონიალი, სადაც მოხდა ფილმის პრემიერის ჩვენება. ეს არის სიყვარულის გაკვეთილები, რომელიც მოგვითხრობს პოლონურ ისტორიას. ფილმი ძალიან საინტერესო იყო და ვფიქრობ, რომ მაყურებლები აუთევად კმაყოფილი დარჩებოდნენ. ჩვენი ფესტივალი 5 დღის განმავლობაში გრძელდება, ყოველ საღამოს 9 საათზე დავიწყებთ ჩვენებას. შეუძლია ნებისმიერ მსურველს შემოუერთდეს და მიიღოს სასიამოვნო ემოციები. Nikos Gza Bazieri, შემოდგომის უკანასკნელი დღე ხელმწიფე საყვარელი ქალიშვილი, ტრანსფერი საქართველოში ცეკვის გაკვეთილები, ეს იმ ფილმების ჩამონათვალია, რომელსაც მაყურებელი სინედოკის მინი ფესტივალის ფარგლებში ღია სივრცეში 5 დღის განმავლობაში იხილავს. მოხარულები ვართ პირველ რიგში, რომ გორს მიეცა შესაძლებლობა დაიწყოს გარე აქტივობები. ძალიან სასიამოვნოა, რომ ტარდება დოკუმენტური ფილმების კინოფესტივალი. მინდა გესაუბროთ რამოდენიმე სიტყვით ერთ-ერთ ფილმზე, რომელსაც ეწოდება ცეკვის გაკვეთილები. ეს ცეკვის გაკვეთილები გადაღებული არის გორში შშმ პირების ცეკვის მასწავლებლის პატარა გოგონას თიკა ბრეგვაძის ცხოვრებაზე. ასახავს მთლიანად მის აქტივობებს. მე უშუალოდ ჩართული ვიყავი ფილმის თარგმანში, ანუ ვეხმარებოდი კინორეჟისორს თარგმანში. ფილმი იმედია ძალიან საინტერესო იქნება ფართო მაყურებლისათვის და ეს არის ერთ-ერთი ფილმი, რომელიც არის აბრეშუმის გზის ქვეყნების ბავშვების ცხოვრებაზე მიძღვნილი. კინოჩვენების გარდა ფესტივალი მათ განხილვასა და სადისკუსიო მსჯელობასაც ითვალისწინებს, რასაც სინედოკის ამბასადორთა პროგრამა უზრუნველყოფს. წელს პირველად ხორციელდება საგანმანათლებლო პროგრამა, სინედოკის ამბასადორთა პროგრამა, რომელიც ხელს უწყობს და ითვალისწინებს გარკვეული კატეგორიის ადამიანების გადამზადებას, სხვადასხვა ტრენინგების ჩატარებას სინედოკის ამბასადორთა პროგრამის ფარგლებში. რა არის ეს სინედოკის ამბასადორთა პროგრამა? ეს გულისხმობს შეფასებას ფილმების, გადაფასებას, მსჯელობას, დისკუსიებს. ეს არის ეგრეთ წოდებული ჟიური, რომელიც აფასებს თითოეულ ფილმს სხვადასხვა ნომინაციების და კატეგორიების ორიების მიხედვით. მინდა აღნიშნო, რომ წელს პირველად ხორციელდება ეს პროგრამა და ამ პროგრამაზე არის დამოკიდებული შემდგომში სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამების ჩატარება და განხორციელება, იგეგმება 6-თვიანი პროგრამის გაგრძელებაც, შეიძლება ესე ვთქვათ, ჩატარება, რაც ითვალისწინებს სკოლებში, უნივერსიტეტებში ფართო გასვლას და ფართო ამბასადორთა პროგრამის ფართო მოხსენებას. დოკუმენტური ფილმების ფესტივალი გორში მეორედ ტარდება, მიმდინარე წელს ის
13 აგვისტოს გაიხსენდათ 17 აგვისტომდე გაგრძელდება. ფესტივალის ფარგლებში კინოჩვენებები გორის კულტურისა და დასვენების პარკ ახალბაღში ყოველ საღამოს ღია ცის ქვეშ გაიმართება.